კონგრესის წარმომადგენლებს შეხვდა ენერგეტიკის მინისტრიც. საუბარს კონგრესმენებთან ერთად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი რიჩარდ ნოლანდიც დაესწრო. ენერგეტიკის მინისტრმა და კონგრესმენებმა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის პერსპექტივები განიხილეს. ამ დღიანი ვიზიტის ფარგლებში კონგრესმენები პრეზიდენტს, პრემიერს და საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდნენ. ვიზიტის დასრულებამდე დელეგაცია თავდაცვის სამინისტროს ეწვევა საქართველოს კი ხვალ დატოვებენ. ძალიან დიდი მხარდაჭერა ენერგო განვითარებაში, ენერგოეფექტურობაში, ახალი სიმძლავრეების მიღებაში, ახალი ტექნოლოგიების დანერგვაში. ამ მხრივ თანამშრომლობა დიდი ხანია დაწყებული ამ ორ ქვეყანას შორის. ძალიან გვეხმარება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტო. ბევრი პროექტი ერთობლივი განვახორციელეთ და მომავალშიც გეგმავთ ბევრი საინტერესო პროექტები განვახორციელოთ. Scarcity of energy. ამერიკა საქართველოს ერთგული მეგობარია, ჩვენ დაგეხმარებით გველეშაპის დამარცხებაში, რომელიც თქვენს გერბზეა გამოსახული. ეს გველეშაპი განასახიერებს დღეს პრობლემებს, რომელიც შეიძლება იყოს ქვეყანაში ნებისმიერ სფეროში. ჩვენს თანამშრომლობას და თანამედროვე ტექნოლოგიებს შეუძლია უზრუნველყოს ჩვენი ქვეყნების უსაფრთხოება და კეთილდღეობა.